რამდენად პოპულარულია? რამდენად პოპულარულია? And why do you think that is? რამდენად პოპულარულია დაქორწინება ბათუმში დღეს და რატომ გგონიათ? და რატომ? საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ იმატა ქორწინების დინამიკა. ბათუმში ალბათ იმიტომ, რომ ახალი გაკეთებულია ეს ქალაქი, ბევრ ტურისტს იზიდავს, ასევე საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან მოდიან ჩვენთან რეგისტრაციისთვის, არის ეს ფოთი, ოზურგეთი, თბილისი, რუსთავი, არ აქვს მნიშვნელობა. ალბათ იმიტომ, რომ საკურორტო ქალაქია. საკმაოდ ყოველ წელიწადს იცვლება რაღაც. საკმაოდ ბევრი ცვლილებაა და ამას თვითონ ბათუმელებიც აღნიშნავენ, ანუ რამოდენიმე პერიოდი რაც უწევთ ქალაქიდან გასვლა და ბრუნდებიან, აი ამ გარკვეულ ტერიტორიებზე სულ სხვა სიტუაცია ხდება, სულ სხვა ეშენება ნაგებობები და მართლაც ძალიან სწრაფად ვითარდება და იცვლება ქალაქი.